რიგში მადლობას უგახსენებთ მოწვევისთვის, მინდა გამოვიყენოთ ეს იმისთვის, რომ მე მახასიათებს ხოლმე მოკლე ანგარიში ჩავაბარო საზოგადოებას. წინაპირაში მე ვახდი პარიზში, სადაც იყო ევროპის საპარლამენტო ასამბლეის სოციალურ საკითხთა კომიტეტის წევრი, მე დახლავართ ამ კომიტეტის წევრი. ორი ქვე კომიტეტის მუშაობა იყო, ეს არის ეთნიკური უმცირესობის უფლებების შესახებ და ევროპის სოციალური ქარტიის შესახებ. პირველ საკითხი თქვენ გესმით, რომ ყველა ქვეყნისთვის და ჩვენი ქვეყნისთვისაც მნიშვნელოვანია, აქცენტად ლაპარაკი იყო ეთნიკური უმცირესობის ენობრივი უფლებების შესახებ. და მე გამოვედი ჩემ გამოსვლაში ხაზი გაუსვიმოს, რომ საქართველოს ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობ დაცული იყოს ყველა ეთნიკური უმცირესობის უფლებები, განსაკუთრებით ენობრივი მიღწევადობის დროს, მათ აქვთ შესაძლებლობა თავის საკუთარ ენაზე მიიღონ განათლება, საქართველოში ფუნქციონირებს აზერბაიჯანული, სომხური და ასე შემდეგ სკოლები. და ამ მხრივ ჩვენ საკმაოდ კარგი შედეგები გვაქვს. ოღონდ პრობლემები, ჩვენი პრობლემები არის ის, რომ ეთნიკურმა უმცირესობამ საკმარისად უყოფილოდ არ იცის სახელმწიფო ენა. და ამ მხრივ მე გავაცანე შეგრძნილებს სამუშაობას ვატარებთ, რომ ყველგან უკვე საქართველოში შექმნილია ეთნიკურად დასახლებულ რეგიონებში უფასო კურსები ენისა, ქართული ენისა, სადაც ყველა ადამიანს მიუხედავად ასაკისა და მდგომარეობისა და განათლებისა შეუძლია ისწავლოს ქართული ენა. და ძალიან საინტერესო იყო სხვათაშორის იდეა იმის შესახებ, რომელიც ალბათ ჩვენც უნდა დავამუშავოთ, რომ ბევრ ქვეყანაში არ არსებობს ცალკე ეთნიკური უმცირესობის ენაზე ცალკე სკოლა. არსებობენ სკოლები, სადაც არის პროგრამები ამათული ენობრივ უმცირესობისთვის და შესაძლებლობა მათ შეუძლიათ არჩიონ ის სკოლა, სადაც არის პროგრამა მათი ენის განვითარების. და ეს მეორე მხრივ აკეთებს იმას, რომ ამ ადამიანებს უყოფილად იციან სახელმწიფო ენა, იმიტომ რომ სხვანაირად ინტეგრაცია ეთნიკური უმცირესობისა ქვეყნის ცხოვრებაში გაძლიერდება ხოლმე და ჩვენ ვხედავთ, რომ საკმაოდ რთულია ხოლმე ისეთი ადამიანები, რომელსაც შეუძლიათ წარმატებული კარიერა გაიკეთონ ეთნიკური უმცირესობის წარმოადგენლებმა, სწორედ იმის გამო, რომ ენობრივი ბარიერები აქვთ. მართალია ჟვანია სკოლა ამ მხრივ მუშაობს, რომ მომზადდეს ადამიანები, რომლებიც იმუშავებენ ადგილებზე, ეცოდინებათ სახელმწიფო ენას და ეცოდინებათ მართვას, მაგრამ ამ მიმართულებით ალბათ გარკვეული ნაბიჯებია გადასარდამი. და ენობრივ უფლებებთან დაკავშირებით განვიხილეთ ის, რომ ჩვენ რეგიონული უმცირესობის უფლებების ქარტიას ხელი მოწერილი გვაქვს, მაგრამ რეგიონული ენების ქარტიაზე გვაქვს სამუშაო და ამ მხრივაც ჩვენი ქვეყანა ძალიან ყურადღებით მუშაობს. მეორე საკითხი იყო სოციალური უფლებების ქარტია ევროპის. აქ ასახელებენ ხოლმე რომელ ქვეყანაში რა მდგომარეობა, ანუ ქარტიის უფლების შესრულება როგორ მიმდინარეობს. საქართველოს მიმართ იყო ერთ-ერთი შეუსრულებელი, ასე ვთქვათ, ვალდებულება, ეს არის, რომ საქართველოში ჯერჯერობით არ არსებობს რაიმე ისეთი ორგანო, საზედამხედველო ორგანო, რომელიც შრომითი უფლებების დაცვას გაუწევს მონიტორინგს და გამოავლენს, დარღვევები არის თუ არა. ამაში ჩვენ დავეთანხმებთ და აღნიშნეთ ამასთან ერთად, რომ ამ მუშაობა უკვე მიდის, უკვე ესე იგი საერთაშორისო ორგანიზაციებთან ერთად ასეთი ორგანოს ჩამოყალიბების წესი განისაზღვრა და წლის ბოლოდან ასეთი ორგანო დაიწყოს მუშაობას. ძალიან საინტერესო საკითხი იყო ჩემი აზრით ახალგაზრდების შრომითი მოწყობაზე, სადაც ჩვენ ვილაპარაკეთ სწორედ იმაზე, რომ ამ 4 წლეულში ჩვენი აქცენტი არის ეკონომიკაზე დაფუძნებული განათლება, პროფესიული განათლების ქსელი ძალიან ფართოვდება, უახლესი ტექნოლოგიით აღიჭურვება, გარდა ამისა დუალური პრინციპი შემოდის. დუალური პრინციპი ნიშნავს, როდესაც პროფესიის სწავლებაში ჩართულია შესაბამისი ბიზნეს ორგანიზაციები, რაც ნიშნავს იმას, რომ ახალგაზრდებს, ვინც მიიღებს ასეთ პროფესიას, შეეძლებათ დასაქმება. და მეორე საკითხი ეს იყო ბავშვთა ფიზიკური დაჟჯის აკრძალვის შესახებ. ამ მიმართულებით მთელ ევროპაში ძალიან საგანგაშო მდგომარეობა. ახლა ჩვენც ვერ ვიტყვით, რომ თლათ, იმიტომ რომ ჯერჯერობით მენტალობა ესეთი, რომ გონიათ, რომ ბავშვის აღზრდისთვის ფიზიკური დაშა მაინც ერთ-ერთი მეთოდია, რომ ამას სჭირდება მნიშვნელოვანი ახსნა განმარტება საზოგადოებაში და ამასთან ერთად ჩვენ შეგვიძლია ასე ვთქვათ, თავი მოიწონოთ იმის, რომ ჩვენ უკვე კანონმდებლობაში გვაქვს გამკაცრებული კანონმდებლობა ბავშვის ფიზიკური დაშის წინააღმდეგ, რაც ფაშეს აღმოჩნდა, რომ ჩვენი კანონმდებლობა გაცილებით უფრო წინაა ბევრ ევროპულ ქვეყნის კანონმდებლობასთან. ეს იყო მოკლედ. ახლა მე ქალბატონ გოგოლი, ამ ბოლო დღეების ერთ-ერთი მთავარი თემა არის პრეზიდენტის არჩევის თემა და ეს თემა წამოიწია აპრილის ბრძოლის დასრულების შემდეგ, მას შემდეგ, რაც უმრავლესობის გარკვეულმა წევრებმა გააკეთეს განცხადება, რომ ერთ-ერთი მთავარი თემა უნდა იყოს, ვთქვათ, პრეზიდენტის უფლებების შეკვეცა, არასაყოველთაო არჩევა და ასე შემდეგ.
თქვენი შეფასებით, უნდა იმჟღეროს თუ არა საკონსტიტუციო უმრავლესობის ფორმატში, უმრავლესობა მაგალითად, ხედა პირადად თქვენი მანდატი, თქვენი ხმა იქნება თუ არა არა საპრეზიდენტის საყოველდაო არჩევნებს. მე მიმაჩნია, რომ ცალკეულად ამოგლეჯილად ასეთი საკითხების განხილვა არ არის სასარგებლო და მიზეშეწონილი. ჩვენ ვაღიარებთ და განვაცხადეთ, რომ საქართველოს კონსტიტუციაში არის ძალიან ბევრი შეუსაბამობა, ძალიან ბევრი დამახინჯებები, რაც თქვათ, წინა ხელისუფლებამ შეიტანა ძალიან ვოლუნტარისტულად კონსტიტუციაში და ასე ვთქვათ, როგორც ამბობთ ტერმინი, მოირგო თავისთავისთვის, ხო? ჩვენ მიგვაჩნია, რომ ქვეყნის კონსტიტუცია უნდა ასახავდეს ქვეყნის შიგნით არსებულ რეალობას, უნდა პასუხობდეს იმ გამოწვევებს, რაც არსებობს დღეს, ხვალ და ზეგ იქნება, უნდა ამავე დროს განისაზღვროს ჩვენი, ასე ვთქვათ, საერთაშორისო ორიენტაცია როგორია, რა ტიპის ქვეყანა უნდა ჩამოყალიბდეს, რა ტიპის ქვეყანა უფრო მიზანშეწონილი ქვეყნის უკეთესი მართვისთვის და ყველა ამ კომპონენტის გათვალისწინებით უნდა მოხდეს კონსტიტუციის გადასინჯვა და კონსტიტუციის გადასინჯვის დროს უკვე წამოიწევა ის საკითხები, რომელიც აუცილებელია, რომ გადაიხედოს, ამიტომ მე არ მიმაჩნია მიზანშეწონილი და წინას დალაპარაკი იმის შესახებ, თუ ასე უნდა იყოს, ისე უნდა იყოს, ამაზე გადავიდეთ, იმაზე გადავიდეთ. ეს არის ძალიან სერიოზული სამუშაო. კარგია, რომ ჩვენ გვაქვს საკონსტიტუციო უმრავლესობა, იმ გაგებით, რომ თუკი შეჯერდებით გარკვეულ შეხედულებაზე უკვე მისი გატანა და თქვათ მიღება პარლამენტის მიერ აღარ იქნება პრობლემატური და ჩვენ გვახსოვს წინა პარლამენტის დროს იყო მთელი რიგი საღი საკითხები, რომელიც ვერ გადიოდა იმის გამო, რომ საპარლამენტო საკონსტიტუციო უმრავლესობა არ ქონდა, ამიტომ ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ის ფაქტი, რომ გვაქვს საკონსტიტუციო უმრავლესობა და სწორედ ისეთი ცვლილებები შევიტანოთ კონსტიტუციაში, რომ ბოლოს და ბოლოს ჩვენი კონსტიტუცია დაემსგავსოს ნორმალური დემოკრატიული ქვეყნის კონსტიტუციას და აღარ იყოს აუცილებლად თანაც იყოს გათვლილი არამხოლოდ თქვათ 4 წელზე ხო ისეთი ცვლილებები, რომლებიც კარგა ხნის განმავლობაში არანაირ ცვლილებებს არ მოითხოვს ქვეყნის განვითარების კვალდაკვალ. ამ თვალსაზრისით უნდა გამიხილოთ ჩვენ ყველა ის საკითხი, რომელიც დღეს თქვათ ტრიალებს მედიაში და საზოგადოებაში. ანუ ხო პირდაპირ არ ამბობთ, უნდა იყოს საყოველთაო არჩევნებით თუ არა? მე ვთქვი, რომ არაფერი წინასწარ არ უნდა ვთქვა. ჩვენ უნდა ვნახოთ, რა ტიპის იქნება, როგორი ქვეყანა გვინდა. კი, ზოგი ამბობს ორპალატიანი, არ არის, არ შეიძლება ორპალატიანი, სანამ ვთქვა ტერიტორიული მთლიანობა არ აღდგება, ხო? ზოგი ამბობს რეგიონალური პროპორციული, მარტო პროპორციული, მაგორიტარული, რატო არა? ვთქვა კონსტიტუცია, ესე იგი, პრეზიდენტს რაღაც უფლებები შეიძლება გაეზარდოს, შეიძლება შეეკვეცოს პრემიერს, გაეზარდოს, შეეკვეცოს პარლამენტს და სხვა. ამიტომ მე არ მიმაჩნია მიზანშეწონილად, ეს არ არის სტრუქტურული მიდგომა საკითხის, ან ბედოდესაც ასე ნაგლეჯ-ნაგლეჯ რაღაცას გამოიწვია. თუმცა თქვენ ამბობთ, რომ კონსტიტუცია არის სადასახადო. აუცილებლად, იმიტომ რომ 95 წლის მერე ჩვენ კონსტიტუციაში შევიდა ესეთი გაუმართლებელი ცვლილებები, რომელმაც კონსტიტუცია უკვე აღარ არის ესეთი კონსტიტუცია და კონსტიტუცია იმისთვის გვჭირდება, ესეთი ძირითადი კანონი. მან უნდა ასახოს, ესე იგი, ხელი შეუწყოს ქვეყნის განვითარებას, როგორც საზოგადოებრივ დემოკრატიულ განვითარებას, ისე ეკონომიკას და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ აქედან გამომდინარე, უკეთესი მართლობა როგორ იყოს, ამის მიხედვით უნდა შევიდეს ცვლილება. აღნიშნულთან დაკავშირებით პრეზიდენტის ინიციატივა, პრემიერის, პრემიერ-მინისტრისა და პარლამენტის სპიკერის თანამდებობაში შექმნეს სპეციალური საკონსტიტუციო კომისია, რომელშიც ბუნებრივია პრეზიდენტი იქნება ჩართული. საპარლამენტო უმრავლესობა ქალბატონი მანანა გობახიძე კი აცხადებს მას არაფერი აქვს საწინააღმდეგო უმრავლესობას გულისხმობ. პრეზიდენტი ჩაერთო საკონსტიტუციო ჯგუფის მუშაობაში, თუმცა ეს ჯგუფი უნდა შეიქმნას პარლამენტში და თუ პრეზიდენტი ივლის პარლამენტში საწინააღმდეგო არაფერი ექნება. ხო, აქ არ არის ფიზიკურ სიარულზე ლაპარაკი, ეს შეიძლება სად იქნება ამ კომიტეტი, ამ კომისიის ხდება, მაგრამ პრინციპში პარლამენტია ის ორგანო, რომელმაც უნდა გადაწყვიტოს საბოლოო ანგარიში როგორი ტიპის ქვეყნის მოწყობის წესი. ამიტომ მიზანშეწონილია, რომ პარლამენტი იყოს მთავარი აი ამ საქმეში, მაგრამ ცხადია, იქ უნდა იყოს მონაწილეობდეს პრემიერ-მინისტრი, მონაწილეობდეს პრეზიდენტი, მონაწილეობდეს სასამართლოს წარმომადგენლები, მონაწილეობდეს საზოგადოებრივი ორგანიზაციები, სხვა პარტიები და ასე შემდეგ. ეს უნდა იყოს და გარდა ამისა, ეს უნდა იყოს ძალიან ფართო კონსენსუსით მიღებული მოსახლეობასთანაც. და მოსახლეობასთან ფართო კონსენსუსის მიღება მარტო ის არ ნიშნავს, რომ ჩვენ უკვე რაღაცა შევიმუშავოთ და მეორე გავაცდოთ და ან კი გვითხრას, ან არა, პროცესი უნდა მიდიოდეს ისე, რომ ჩართულობა იყოს ძალიან მაღალი.
იმიტომ რომ როდესაც კანონი დგინდება და მითუმეტეს ქვეყნის ძირითადი კანონი, ის თითოეულ მოქალაქის უფლებებზე მოქმედებს. ჯერჯერობით ახლა ეს კონსტიტუციის შესახებ ჯელობა მაინც იმ წრეებში მიდის, რომ თითოეულ ადამიანთან არ არის მისულიეს, რომ კონსტიტუციაში ასე იქნება თუ ისე იქნება ჩაწერილი, ეს მის ცხოვრებაზე რა გავლენას ახდენს. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ ჩვენ ძალიან დიდი წინასამუშაოები უნდა ჩავატაროთ იმისთვის, რომ საქართველოს მოსახლეობისთვის საკონსტიტუციო საკითხის გადაწყვეტა არ იყოს მხოლოდ ამ კომისიის, ასე ვთქვათ, ინტერესის საგანი, ეს უნდა იყოს თითოეული მოქალაქისთვის მეტნაკლებად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ უნდა გააცნობიეროს ადამიანებმა, რომ კონსტიტუციაში ასე რომ იწერება, ეს მე გავლენას ახდენს მისი და მისი შვილების და შვილიშვილების ცხოვრებაზე. ამიტომ ეს პროცესი იქნება, უნდა იყოს ძალიან საკმაოდ, ესე იგი, მრავალწახნაგოვანი, რთული, იმ გაგებით, რომ სამუშაოა ძალიან ბევრი და უნდა ასახავდეს არსებულ რეალობას და განვითარების პერსპექტივას. მე მინდა ვკითხოთ ირაკლი კობახიძის კანდიდატურას დაკავშირებით, ძალიან კვალიფიციურია ირაკლი კობახიძე ამ თანამდებობაზე და გაქვთ თუ არა ინფორმაცია კომიტეტების თავმჯდომარეებად უნდა ინიშნებიან, საუბარია შესაძლოა ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარედ დაინიშნოს მარიამ ჯაში. კვენტი გავხსნით სახელები და გვარები. ჯერჯერობით სახელებზე და ეხლა ყველა ეს თქვათ ვარაუდები ეყრდნობა იმას, რომ ქალბატონი მარიამი არის ჯანმრთელობის და დაცვის სპეციალისტი, მინისტრის მოადგილე, თქვათ სხვა კიდე რაღაც. ესე იგი, ჯერჯერობით ეს საკითხები არის მუშაობის პროცესში. რაღაცა ვარიანტები არის, მერე პოლიციაბჭო იქნება, მერე ესე იგი უფრო გაფართოებული წრე იქნება და ფაქტიურად აიწონ და ეწონება თავისი პროფესიონალური შესაძლებლობები, თავისი სურვილითაც. ეხლა ხარ ყველა ადამიანს არ უნდა მანდამაის თავმჯდომარე არის ადამიანები, რომლებსაც კი აქვს პროფესიონალური გამოცდილება, მაგრამ არ უნდა შეიძლება, ხო? ამიტომ ეს პროცესი იქნება და ნუ თავის როლზე თქვენ ამას გაიგეთ. რაც შეიძლება ბატონ ირაკლი კობახიძის კანდიდატურას. მე ძალიან ესე იგი სიმპათიით ვარ განწყობილი ბატონ ირაკლის მიმართ, არამხოლოდ იმის მიმართ, რომ ეს არის ძალიან წესიერი, შრომის მოყვარე, ახალგაზრდა ადამიანი, პასუხისმგებლობიანი. გარდა ამისა, მისი ცოდნა, მე ვიცნობ მას როგორც აი კვალიფიციურ ადამიანს. ეს არის ძალიან კარგი დონის კონსტიტუციონალისტი, სერიოზული განათლება აქვს მიღებული, იგივე პარტიულ შედეგობაში, შედეგობის აი თქვა თეორიული საკითხებშიაც. ამავე დროს ის არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი და მე ვიცნობ მას იქედანაც, უნივერსიტეტში როგორია და რა არის, და მე მიმაჩნია, რომ ეს არის ძალიან კარგი კანდიდატურა, პერსპექტიული. გარდა ამისა, მან ამ წლის განმავლობაში უჩვენა, რომ შეუძლია ძალიან კარგად ორგანიზაციული მუშაობის განხორციელებაც, იმიტომ რომ ფაქტიურად ბატონი კახაკალაძის და ირაკლი კობახიძის, ასე ვთქვათ, ზურგზე გადაიარა მთელი ამ პარტიის, ჩვენი პარტიული სტრუქტურების ფორმირება, რაც საკმაოდ დაგვიგვიანდა ჩვენ ქართული ოცნება დემოკრატიულ საქართველოს, და მიმაჩნია, რომ აი ამ თავისი გამოცდილებით და პროფესიონალური ცოდნით, პიროვნული თვისებებით ის იქნება ძალიან კარგი პარლამენტის თავმჯდომარე. და როგორც ბატონმა დათუმა უსოთაშვილმა თქვა, არ იბადებია პარლამენტის თავმჯდომარედ ადამიანები, გარკვეული კვალიფიკაციის მქონე ადამიანები, ნუ განათლება, იურიდიული განათლება და სხვა აქ ძალიან საჭიროა. ასეთი განათლების მქონე ადამიანები, როცა იკავებენ პოსტს, შემდეგ უკვე თანდათანობით ეღოდებენ იმ გამოცდილებას, რაც მათ ჩამოაყალიბებს ხოლმე ძალიან კარგ პარლამენტის თავმჯდომარედ. და მე ესე იგი მე აბსოლუტურად ხარს უჭერ ამ კანდიდატურას და ვფიქრობ, რომ არსებულ ვითარებაში, რაც პარლამენტში ჩვენ გვაქვს და იმ დამსახურების მიხედვით, თავისი მუშაობის მიხედვით, რაც ირაკლიმ გასწია პარტიის სტრუქტურისთვის, სტრუქტურების შეჩამოსაყალიბლება და არჩევნების დროსაც, ამას დროს პლუს ამას მისი პროფესიონალური გამოცდილება, ცოდნა, განათლება, მიმაჩნია, რომ არის ძალიან შესაძლებელი კანდიდატურა და ვნახოთ ეს და ხოდანო საკუთარ ხალხს მოიაზრეთ. მე ყველაზე კარგი გამომე მაქვს განათლებაში, მაქვს ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილება, იმიტომ რომ მე დიდი ხანია თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სრული პროფესორი ვარ, მიმართულების ხელმძღვანელი, კათედრის გამგები ვიყავი მანამდე, ინსტიტუტის დირექტორი, მაქვს უცხოეთში მუშაობის გამოცდილება სათანადო უნივერსიტეტებში. გარდა ამისა, მაქვს გარკვეული განათლება პროფესიული განათლებაში, იმიტომ რომ თავის დროზე ვიყავი პროფესიული განათლების სამინისტროს საზოგადოებრივი აღზრდის საბჭოს თავმჯდომარე, ასე რომ განათლების თითქმის ყველა სფეროში მაქვს გარკვეული გამოცდილება. გარდა ამისა, მე ვიტყოდი, რომ ხა საკუთარ თავზე ცოტა ძნელია, მაგრამ საკმაოდ ნოვატორული შეხედულებები იმის მიხედვით, თუ როგორი ჭირდება ჩვენ განათლებას განვითარება. კი, ეს მაგრამ ეს ჩემი პრეტენზია არ ნიშნავს იმას, რომ ამ ჩემ პრეტენზიას გაიზიარებენ ყველანი, ხო? იქ არის კენჭისყრა, იქ არის კანდიდატურები, ასე რომ მე მიმაჩნია, რომ ამაში არაფერი არ არის ცუდი, ადამიანები თუ გამოთქვამენ თავის სურვილს, სადოთ რომ მოიაზრებენ საკუთარ თავს, მაგრამ გადაწყვეტილების მიღება ეს უკვე დამოკიდებულია უმრავლესობის
ასე ვთქვათ, კენჭის ყრაზე ვინ უფრო მეთქვას მიიღებს ამა თუ იმ თანამდებობის შესაფერისად. ირაკლი ყობახიძის გარდა თუ განიხილება ან ვიცი ახალი სახეები ხომ არის? იცით ამაზე ჯერჯერობით ახლა აქ კონკრეტულად ვიზე და რაღაც არის ხანერცე ხან მეორეზე რაღაც ლაპარაკი, მაგრამ ეს არის მაინც შეჯერების და მჯერობის საკითხი. ჯერჯერობით მე არ მაქვს უფლება მოსილება და აბსოლუტურად ეს შეიძლება იყოს ჩემი აზრი, რომ მე მგონია რომ ეს აჯობებს, მე მგონია რომ ეს აჯობებს, ეს არ არის ეს. პოლიციაში თუ არის გადაწყვეტილი როდის იქნება? აი ამ ესე იგი ალბათ ერთ კვირაში უნდა ჩატარდეს, იმიტომ რომ 19 ნოემბრისთვის ჩვენ უკვე მეტნაკლებად შეჯერებული სახეებით უნდა გავიდეთ პარლამენტის პირველ სტოფაზე. რეგიონული განვითარების მინისტრი ნიშნება ზურ ალავიძე, რომელიც ხალხის ადმინისტრაციაში მუშაობდა და მუდამ ჯავახიშვილი ხალხიდან. თქვენ როგორ შეფასებით ორი ოპერომებას მე ბატონო დაშვისნობ დიდი ხანია კარგად ვისწობ და ძალიან დადებითადა ვისურად განწყობილი როგორც პიროვნების და სპეციალისტის მიმართ ბატონ ზურას მე არ ვიცნობ ჯერჯერობით ასე რომ არანაირი შეფასებები არ შემიძლია და არც ვიცი რომ ეს ინფორმაცია დადასტურდება თუ არა როცა დადასტურდება მაშინ უფრო შეიძლება სერიოზულად ხალხი შეგოშვილმა შეიძლება დაიკავოს ესე იგი, იცით რა შეიძლება, ეს ყველაფერი არის, ასე ვთქვათ, ზოგი რაღაცა გამართლდება, ზოგი რაღაცა არ გამართლდება, როგორც ყოფილა ხოლმე ჩვენი, ასე ვთქვათ, ქვეყნის უახლოეს ისტორიაში, ასე რომ ყველა ამას საერთ არსებობის უფლება, მაგრამ მე მგონი უნდა დაველოდოთ საბოლოო გადაწყვეტილებას. ყველა ეს კანდიდატურები რაც ახალდება, ყველა არის საკმაოდ მაღალი კვალიფიკაციის და შეიძლება მოიაზრებოდეს ნებისმიერ ამ თანამდებობაზე. უმრავლესობის ლიდერი მიიქნება თუ არის ამ ჯერ ერთი უმრავლესობა და უმცირესობა უნდა შეიქმნას. პარლამენტში გარკვეული წესი არსებობს, რის მიხედვითაც იქნება უმრავლესობა და უმცირესობა. ჯერ უნდა ვნახოთ, შეიქმნება უმრავლესობა, შეიქმნება უმცირესობა, შემდეგ იქნება უკვე ლაპარაკი იმაზე, რის მიში შეავირჩევ უმრავლესობის. უმრავლესობა შესაძლებელია ფრაქციაში ხალხის. უბრალოდ ფრაქციები შეიძლება იმიტომ რომ ჩვენი პროპორციული სიის გარდა ჩვენ ყავს მაჟორიტარები და მაჟორიტარებს აქვს სრული უფლება შექმნან თავისი ფრაქციები. ფავტონგური საუბარია იგივე ყოფილი თავისუფალი დემოკრატების წევრებთან თანამშრომლობაზე. ასევე არ არის გამორიცხული გუშინ დავითუსუფაშვილის ქონდა შეხვედრა უმრავლესობის წევრებთან. რამდენად შესაძლებელია ყოფილი რესპუბლიკელების იგივე დავითუსუფაშვილთან გარკვეულ თანამშრომლობა შედგეს? გუშინდელი შეხვედრა არ ეხებოდა აი რა თანამშრომლობას, თქვენ თუ დააგვებით ვისთან იყო შეხვედრა. მარანა კობახიძე, რომელიც არის პირველი ვიცესპიკერი, გიორგი კახიანი, რომელიც არის საპროცესო კომიტეტის თავმჯდომარე და გია ვოლსკი, რომელიც არის ქართული ფრაქციის თავმჯდომარე, ხო? ესე იგი ამათთან იყო შეხვედრა, როგორ მოხდეს, ასე ვთქვათ, გადაბარება. ეხლა ხო თავდება რა, უკვე 19 ნოემბრამდე უნდა მომზადდეს ყველაფერი იმისთვის, რომ ახალმა პარლამენტმა დაიწყოს ფუნქციონირება. ამიტომ ამ ადამიანებთან იყო შეხვედრა სწორედ იმ ორგანიზაციულ საკითხებზე. ბატონი დავითუსუფაშვილი ძალიან მაღალი პასუხისმგებლობის ადამიანია და მან იცის, რომ საჭიროა ყველაფერი მოწესრიგდეს და გადაებაროს ისე ახალ ხელმძღვანელობას, რომ რაც შეიძლება ნაკარაიო შეფერხება არ იყოს აი ამ იგივე პლენარის წინ მომზადებაში, თელობაში და სხვა. აქ რამდენადაც მე ვიცი, ახლა ეს კონფიდენციალური შეხვედრა იყო იმ გაგებით, რომ ზუსტად არ ვიცი ჩვენ რაზე იყო ლაპარაკი, მაგრამ ძირითადი იყო და ეს შერჩევა ამ სამი ადამიანისა მიუთითებდა სწორედ იმაზე, რომ ასეთი ტიპის საორგანიზაციო საკითხებზე იყო შეხვედრა. რაც შეეხება ადამიანების სხვა თავისუფალი დემოკრატების ან სხვა პიროვნებების თანამშრომლობას, ეხლა ეს აბსოლუტურად შესაძლებელია მომავალში, იმიტომ რომ ჩვენ ერთი რაღაც სიმღერა რო საქართველოს არყავს ადამიანი კაცი დასაკარგავით რაღაც ეგეთი, ჩვენ ესე იგი ნამდვილად არ უნდა დავკარგოთ არცეთი მაღალი რანგის პროფესიონალი ადამიანი, რომელიც კეთილ სიმდისიერად ჩრომობს, მე რა რომ მას შეიძლება განსხვავებული პარტიული შეხედულება ჰქონდა დღეისთვის, თქვა გარკვეულმა ადამიანებმა განაცხადეს, რომ ისინი აღარ არიან პარტიის ამა თუ პარტიის წევრები და არიან ჩვეულებრივი მოქალაქეები, პროფესიონალები, ასე რომ მე არ გამომრიცხავ, რომ მათი პროფესიონალური ცოდნა გამოყენებული იქნა ჩვენი ქვეყნის საკეთილდღეოდ. სად, როგორ რა, ამას ესე იგი გადმომავალი გვიჩვენებს, მაგრამ პრინციპულად მე მაგალითად როგორც ერთი პარლამენტარი და ქვეყნის მოქალაქე ნამდვილად არ ვარ იმის წინააღმდეგი, რომ გამოყენებული იქნა სამართლის ადამიანის რესურსი, ოღონდ გამომრიცხავ, რომ ნაციონალური მოძრაობის აქტიური წევრის რესურსი იქნება გამოყენებული, იმიტომ რომ მე არ ამახ იმის გარანტია, რომ ისინი ქვეყნის აღმშენებლობისთვის არიან მოწოდებული და სხვათაშორის ეს კიდევ უფრო განიხილა. მე გუშინ არჩევანში მგონი ხდებოდა გაბუნია სხვადასხვა დროს პარლამენტის თავმჯდომარეს და დათო ბაქრას ესე ვთქვა, თქვენო არ ახართო იმ რაოდენობით, რომ ხელს ვერ შეუშლითო უმრავლესობას და მე ეს ფრაზა ისეთ თქოიც აქ წამონაცემების თეორია. და რატო უნდა გაშვედეს, რატო უნდა ხელი შეუშალოს სპეციალურად
ვთქვათ, უბრალესობას ან პარლამენტის მუშაობაში. იმის მაგათო შეიძლება ეთქვა რომ თქვენ შეიძლება კონდეთ გასხვავებული აზრები და ამის გამო რომ პირდაპირ ამ ტერმინით ლაპარაკი რომ თქვენ ის არ ახართ იმ რაოდენობის და ვერ მოახერხებთ რომ ხელი შეუშალოთ მუშაობაში ეს უკვე ნიშნავს იმას რომ რაღაცა мотиваცია თლათ ისეთი არ არის რაც ქვეყნის კეთილდღეობა სჭირდება და მე ხშირად მითხრია ხოლმე რომ მე მაგალითად ნატროფო ისეთი საქართველოსი როდესაც იქნება ესეთი ოპოზიცია რომელიც გამოვა ქვეყნის ინტერესებიდან ეკრება საერთო მიზნები, მაგრამ მიზნის მიღების გზები იქნება განსხვავებული. ასეთ დროს გაცილებით უფრო მეტ წარმატებას მიაღწევს ქვეყანა და ასეთი ტიპის ოპოზიციას მე ვარაუდობ, რომ ამ 4 წლის განმავლობაში სხვადასხვა პოლიტიკური ძალები თუ პოლიტიკოსები თუ არაპოლიტიკოსები და პოლიტიკაში მუშაობით დაინტერესებული ადამიანები მოახერხებენ, რომ ქვეყანაში ჩამოყალიბდეს მართველი პარტია და ჩამოყალიბდეს ისეთი ტიპის ოპოზიცია, რომლის მიმართაც კითხვის ნიშნები საზოგადოებას არ ეკნება, მისი საბოლოო мотиваცია და არის ქვეყანაში არეულობის მოწყობა თუ ქვეყანაში წინსვლა და განვითარება. მადლობა. თუ შეგვიძლია ვიქცეთ პარტიის წევრები რომელიც გამოვიდნენ პარლამენტში რომელიც არის მანდატი დასაპირებენ ამ თქვენ პარტია დასაპირებებს და ესეთი ადამიანები სამნოდაა. იცით რა ხა ეს პარტიის საქმე არ არის ადამიანების დასაქმება. არიან ადამიანები რომელსაც აქვს თავისი საქმე, თავისი პროფესია, თავისი ბიზნესი და დაუბრუნდებათ, მაგრამ ის ადამიანები რომლებიც გამოთქვამენ სურვილს რომ პარტიო სტრუქტურაში იმუშაოთ, მათი კანდიდატურებიც იქნება განხილული, ასე რომ ეს ესე იგი უშუალოდ პარტია არასაქმეს ადამიანებს, მაგრამ ჩვენი პარტიის აქტიურ წევრებს ჩვენ მივცემთ გარკვეულ რეკომენდაციას იმისთვის რომ მათი პროფესიონალური ცოდნა, გამოცდილება იქნეს გამოყენებული ამ თუ იმ დარგში. მადლობა. მადლობა. Адреналин дивидат.